არ მახსოვს ეს მოვყევი თუ არა, თუ ისი თუ არა, ერთი სიტყვით თუ არა. ძმები არიან, ძმები რა და სადღაც ქეიფობენ და ვიღაცამ უთხრა რომ გარდაეცვალათ ნათესავი რა, აი ბიცოლად რო ეკუთვნით და რაღაცა ეგეთი. ის არის ესენი ხა დაირაზმენ ორივე. თვალები. თვალები. რო არ მივიდეთ ხო. ამიშავ და მივიდნენ ახლა აი მაშ რა ქვია და დაარტყეს ეს საპატიო წრე და გამოვიდნენ და აივანზე. დგანან იქ ხო იცი. და ერთ სამი ოთხი კაცი და აგერ კარებია შიგნით ლუქუნია ხალხი და რა კითხვა უნდა დასვან ახლა. როდის მოკვდა საძღალი? ეს ძმებია როდის მოკვდა? და იქ გაიგონ ახლა იქ იმან რა ქვია ეს რო ჭირისუფალ. ჭირისუფალმა და მოატირა იქიდან დილა იყოვო, დილაო. ოუ დილავო, დილო დილაო. დილა. დილა. დიაბა, სიმღერა. მაგ.